Zidane. Trottoir DJ. Sie war Gruppi Trottoir DJ mit Kausi Sauke das auch mit dem Schwein. Gruppi Sauke mit Joshi Joshi Golin Golin da Lenny Hansen der Stau ist Tagonis zum Beispiel zu mitnen. Er hat Gulli Tagonis zum Beispiel bis Trottoir DJ mit Schabat Stuki Stadion sein Konzert schaut da reben. Auf der Magaria. Pilot mit drei Dane wieder was aller Ort gesagt sei ichs neba. Nach der Vari Saat sie dann schon. Ხორმა რა ყველა ბილეთი გაგიდულია? Ვარა, ვარა. შეუძლებელია. როგორ მინდა დაწასვლა? ბილეთების გაყიდვა ის მოაწარეთ ალა რომ მხოლოდ 3 წუთი წინ გაიხსნა. ესე იგი 2 წუთი ადრე უნდა მოსულიყავით. ბავშვებო, 2 ბილეთი მაქვს Hello Dolly-ზე. Pro bilete fishovit. Როგორც დედაჩემი იტყვის ხოლმე, გამოსავალი ყოველთვის მოიძებნება. მთავარი საჭირო ადამიანის პოვნა არის ნერვიულო, მე ვილაპარაკებ, შენ ხოლმე მოწყენილი სახე მიიღე. კარგი. ო, მაგარია, პირდაპირ გული მომიგდა. ორი ბილეთი გვინდა ტროტუარის ბიჭების კონცერტზე. გარეუბნიდან ჩამოვედი. თითქოს მოგვიხდა მგზავრობა და ცოტა დაგვაგვიანდა. ზუხარ გოგოებო, ხალხი სხვა შტატიდან ჩამოვიდა ბილეთების ასაღებად და მეტი აღარ დაგვრჩა. სამწუხაროდ აღარ გვაქვს. აჰა, თქვენი უფროსი მაჩვენეთ. ბილეთები გვინდა ჩვენ სხვა ქვეყნიდან ჩამოვედით. ჩემი ავადმყოფი მეგობარი საწოლიდან ადგა და პირდაპირ აქ წამოვიდა კონცერტის საყურებლად. იმედია კარგად ხარ გენაცვალე, სამწუხაროდ ბილეთი იმასაც კი არ შეხვდა ბრაზილიიდან ინვალიდის ეტლით რო ჩამოვიდა. აჰა, თქვენი უფროსი მაჩვენეთ. ჩვენ ტუნისიდან სასტრაფო დახმარების მანქანით ჩამოვედით და საყურიანი ჯოშუას ბიძაშვილები ვართ. ძალიან კარგი. ესე იგი ბილეთები იქნება? რა თქმა უნდა, თუ თქვენ ბიძაშვილ ჯოშუას თხოვთ. რაც მთავარია, ხომ ვცადეთ. ხო, ვცადეთ. ხოლმე კარგად გამოგივიდა. გმადლობთ. კონცერტზე მოხვედრა ძალიან მინდოდა, მაგრამ რას ვიზამ, ალბათ შეუძლებელია, არც ერთი ბილეთი არ არის. ჩვენ კონცერტზე მიდივართ, ჩვენ კონცერტზე მიდივართ, ტროტუარის ბიჭებზე მიდივართ. მე 86 რიგში ვარ. მე 97 რიგში. მაგარია, ერთმანეთთან ახლოს შედვართ. ბილეთები იშოვეთ? როგორ იშოვეთ? ჩემი ბილეთები სამყარო, ბილეთები Hello Dolly-ზე, მადამ ბატერფლაიზე და ტროტუარის ბიჭებზე. მართლაც ტიტო ჯექსონზე 2 ადგილი მაქვს ძინარიგებში. ჩვენ ტროტუარის ბიჭებზე გვინდა ბილეთები, თუ შეიძლება. თქვენი მშობლებისთვის ეს უფრო კარგი საჩუქარი იქნება. ტროტუარის ბიჭები. სწორედ ის ამაქვს, რაც თქვენ გინდათ. ძველებული სანახაობა არ მოგერატრათ. ტროტუარის ბიჭები. ხუდოლას თუ დაამატებთ არა მარტო დოლის ნახავთ, სადღესასწაულო სადილზეც მოხდებით როდები ქარტმის ხორცი დავზი. წავედით აქედან, ამას ბილეთები არა აქვს. რიგებს შორის სადილზე სანახვა ხართ? ვაშა, შესანიშნავია. ყველა შეშურდება. ჩემი შვილი შვილების Hello Dolly-ზე დაგზავნა მომიწევს. მე რა მოხდა, კარგ დროს გაატარებენ ბილეთებში, რა მოგართვათ? ორ ბილეთი? ორ ბილეთი? შაბათს აღაროთ? შაბათს აღაროთ. ტროტუარის ბიჭებზე. ოთხასი დოლარი. ორი ბილეთი შაბათს აღმართ ტროტუარის ბიჭები 400 დოლარი. თქვენი ხმა არ მესმის? 400 დოლარი? ეს ხომ ბილეთების ბაზზე გაცილებით მეტია. გემის ბული ხომ უნდა დარჩეს? ამ ბილეთებს ოქროს ფასი აქვს. არა, ეგ ბილეთები აშკარად ოქროზე უფრო ძვირი ღირს. Materiali. Vi pitre?
შევივლი და ჩემს საყვარელ დედას მოვინახულებ მეთქი. ცოტახან გაგელოდები და რომ მორჩები სახლში ერთად წავიდეთ. Салуშით მას რომ იკეთებ ყოველთვის ისე ახალგაზრდულად გამოიყურება ყველა გეკითხება თები ხომ არ ახართო? Ნენსი, ახლა მე შეწყვიტე. კარგი. დაიკო. Матла деби ви дигзевит. Чвен ძალიან მეგობრობთ, ძალიან მეგობრობთ. ბერნსი, ჩემითვის დავაცხას რომ მორჩება მაღაზიებში წავდეთ, კარგი? კარგი, შაბათ კონცერტზე წასვლა არ გინდა? ჩემი საყვარელი ჯგუფის კონცერტია. მართლაც ბედნიერი რა და ხარ სხვა ბავშვებს მეგობრებთან ერთად რჩევნიეთ ხოლმე კონცერტზე სიარული. როგორ ჩანს, სიგრილე დამწერა როგორ უნდა გახდე, კარგი დედა. იცი რა, სანამ ბერნსი ვარცხნეს მორჩება, მე გავიქცევი და ბილეთებს ვიყიდი. კარგი, რამდენი მოგცე? $400. კარგი, 400 დოლარი? ამა შენი წიგნის რამა თავში ჩაწე? Nancy, Nancy, ბილეთები მომიტანე. აბა ვინ არის ახლა ყველაზე კარგი დედიკო? შენახარ, შენახარ, შენახარ. ო, მე კონცერტზე მივდივარ, მე კონცერტზე მივდივარ. მე იმედიან ახალგაზრდა მივდივარ. რა? ეს ხომ ტროტუარის ბიჭების ბილეთები არ არის? ის ბილეთები ძალიან ძვირი იყო, ეს ბილეთი კი წინარიგებშია. წინარიგი ვის აინტერესებს? იმედიანი ახალგაზრდების კონცერტზე წასვლა არ მინდა, ტროტუარის ბიჭების კონცერტი მინდა. მერე რა, მაგა ჩემს დიდი განსხვავება არ არის? არის, ტროტუარის ბიჭები 5-ნი არიან, იმედიანი ახალგაზრდები კი 4-ი და თანაც მაგიდან 3-ი ბიჭი არ არის. კარგი რა, ნენსი, ჯგუფის გამოსახულებიან მაესტროებს ვიყიდე, ჩავისმე და დარბაზში რაც შეიძლება ხმამაღლა ვიყვირეთ, მაგარი იქნება. რა არ ჩადე, მე მგონი ადგილი არ დამიტოვებია, რომ არ მისულიყავი. შენ უკანასკნელი იმედი ხარ? ნასაგებია. მითხარი რა პრობლემა გაქვს? ჩემი საყვარელი ჯგუფის კონცერტია, ბილეთები კი ვერსად ვიშოვე. ბიძა ჯემისთან იყავი? აჰა. ჯიმის ბილეთები სამყაროში იყავი? ის ბიძა შენია? ყველაფერი გასაგებია, $400 მოგთხოვა. აო, რა მაგარია. მაგასთან ერთად მეტი დრო უნდა გავატარო ხოლმე. თუმცა ის ხშირად არ გაწუხებ, მაგრამ ახლა მზად ვარ ნებისმიერი ფასი გადაგიხადო. ყველა შემთხვევაში ბიძა შენის ფასზე იაფი იქნება. ადრე თუ გვიან ყველა მამიკოსთან მოდის. მოკლედ მიშოვნე ბილეთი ტროტუარის ბიჭებზე. ტროტუარის ბიჭები? მაგარი ჯგუფია? ჩვენ ქალაქში ამოვიდა? ხო, სტუკის სტადიონზე აქვს ჩაბაც კონცერტი, დარწმუნებული ვარ ბილეთების შოვნა შეგიძლია. ძალიან ბევრს ითხოვ. მაგრამ სუსტად იმას თხოვ, ვისაც საჭიროა. გამარჯობათ, მაიკლ მური გაწუხებთ საბავშვო ჟურნალიდან. საბავშვო ჟურნალიდან? რომელი საბავშვო ჟურნალიდან? მე შესახებ მალე შეეთყობ. ჯერჯერობით ორ თვეში ერთხელ გამოდის. ახალ ნომერში გვინდა სტუკის სტადიონის ფოტო დაუბეჭდოთ რაიმე ღონისძიების დროს. ო, რა კარგი იდეა. ჩვენ ხშირად ვატარებთ ასეთ ღონისძიებებს, ბავშვებს რომ აინტერესებთ. მართლა? მაის აღონიზებებს სტადიონზე ცემონები დავწერდი. უახლო ეს მომავალში გეგმავთ მოსკოვური დათვების ცეკვის ანსამბლის ამოყვანას, მუსიკალო უდოლის ჩვენებას და ტროტუარის ბიჭების კონცერტს. ერთი წუთით, ერთი წუთით ჩავიწერ. მოსკოვური დათვების ცეკვის ანსამბლი ახსენეთ? ეგ რა გვინდა? ჩუჩო. მეორე ჯგუფს რა ერქვა? ტროტუარის ბიჭები. აა, მაგ ჯგუფის შესახებ მეორე რამ გამიგია. ჩემი ასეც სწორედ მათზე უნდა დავწერო სტატია. შესანიშნავია, ადრია გაგიმართა. პრესის განყოფილებაში სწორედ ერთი ადგილი დაგვჭირდა, რა სახელი ჩავწერო? მაიკლ მური. მური, დიდი მადლობა. ესე, ტროტუარის ბიჭების კონცერტზე მივდივარ. ჩვენ კონცერტზე მივდივართ, ჩვენ კონცერტზე მივდივართ. იცი? რა, მე არ მოვდივარ? რა გქნა, შენ რო პრესის წარმოადგენელი არ ხარ? არ შენახარ, ეს ჩემი იდეის წყალობით მოგივიდა საბავშვო ჟურნალი, რომელიც არ არსებობს. სტუკი სტადიონს ეს მაინც და მაინც არ ახელვებს. უკაცრავად წასასვლელი ვარ, სტატია მოხდა საწერი. ეს ჩემი კონცერტია, მაგ კონცერტზე მე უნდა წავიდე, შენ კი არა, უჩემოდ წახვის უფლებას არ მოგცემ, გაიგე? პრესის განყოფილებაში ბილეთი მე მეკუთვნის. კარგი, კარგი, გეყოფა, თავი ამატკივე. რადგან დაგპირდი, შენ შეგიყვან. ვაშა, პრესის ბილეთი ჩემია. ეგ არ გამოვა. საშვი ბიჭის სახელზეა დაშვებული. მაგრამ სხვა გეგმაც მაქვს. ბიძაშე $400 არ გადავუხდი, ერთხელ უკვე გითხარი. მომისმინე. სანამ მე ბილეთს ავიღებ, დამელოდე. შესაძლოა იმ ქალს ლაპარაკით გავართო. შენ ამასობაში პრესის წარმოადგენლების სიას გადაავლე თვალე. მე მედი დაუთხე რომ შენ ესე და ეს პირი ხარ. წარწმუნებული ხარ რომ გამგულა? აგარ გონია Hello Dolly-ზე კარგი ადგილები როგორ ვიშოვე. არ მჯერა რომ ტროტუარის ბიჭებს ნახა?
მოემზადე, რაც შემიძლია დიდი ხნით გავართობ. გმადლობ, შენამდვილი მეგობარი ხარ. Майк Мури, Сабавши журнали. О, гамарчебат. Мадлоб. А? Артур. О, Майк. Артур, Майк, сад ми дихар. Пресис гакобилебаши гнахау. Миссис Браун, миссис Браун. Первый секцияши ертадгилзе ორი билетია გაყიდული. О, раса. Во первый секцияши поли ყოველთვისაზე აკეთებს პირდაპირ აუტანელია. Ам ситуации да როგორ გამოძრება მაინტერესებს. Самсахურიდან და გავაგდო. Вау. Ма патиет убрало თქვენს ლამაზ ბეჭედს თვალი ვერ მოუწყვიდე. Гмадлобт, მე ძალიან მომწონს. Полс утхари შეუძლია თავის უჯრა დაცლოს და აქედან აბარგდეს. Э, ეს არ ეტყვი პოლიციული გვარად სტუკი რომ არის და გავიწყდა. Стуки? Стуки стадионის ფლობელის ნაცავია? Дия. О, кетили. Машин პირველი სექციის ხალხს უთხარი ერთმანეთის მუხლებზე დასხნენ. Энди Фридмени. Უკაცრავად ეს პრესის წარმოადგენლებისია და არაბავშვების. მე ბავშვი არა ვარ, უბრალოდ დაბალი ვარ და მორჩა. რა ჩვენი ბრალია რომ ზომით პატარები ვართ, ყველამ თავი მოგვაბეჭა. სულ ბავშვები გონი ვართ, ამიტომაც გადაწყვიტეთ ახალი ჟურნალის გამოცემა. პატარა სამყარო დავარქვით და ახლა ამ ჟურნალისტვის სტატიის დაწერას ვაპირებ. ის მიხდი არ მინდოდა. კეთილი, მიპატიებია, მხოლოდ პატარა გულისხმიერებას ვითხოვ. მე ხომ არაფერს, ჩემი ბილეთი მომეცით თუ შეიძლება. ახლა მე თქვენი სახელი? ენდი ფრიდმენი. ფრიდმენი, ფრიდმენი. კეთილი. როცა გავთხოვდი გვარის შეცვლას ვაპირებდი, მაგრამ გადაწყვიტე რა გვარიცაც დავიბადე სიცოცხლის ბოლომდე ის გვარი ვატარო, თუმცა ჩემ ძვირფას მარსაც კარგი გვარი აქვს. ისეთ ენდი ფრიდმანს სიაში ვერ ვხედავ. როგორ ვერ ხედავ? ახლა ხან წავიკითხე, უფრო სწორად ზუსტად ვიცი რომ ჩემ ასისტენტმა დაგირეკა და ჩემი სახელი და გვარი ჩაგაწერინათ. ვწუხარ, მაგრამ ენდი ფრიდმანი არ არის, კენდი ფრიდმანი არის. ეს მე ვარ, კენდი ენდი ფრიდმანი, ამიტომ არ დავუმატე ამას, კიდევ ჩემი ქრის გვარი. წარმოიდგინეთ გაცნობისას რამ სიძვზე სახელი უნდა წარმოთქვა. ბილეთი თუ შეიძლება. მე მე ბილეთებიდან ერთად ფურსახოცებსაც არიგებენ, თორემ ამ ადგილებზე კაც შეიძლება თქვენგან სისხლის გიწასკდეს. ნეტავ რა აზრი აქვს ასე ცუდ ადგილებზე ჯდომას, მაინც ვერაფერს დაინახავენ და გაიქონებენ. აქედან ტროტუარის ბიჭები ჭიანჭველის ზომისა თუ გამოჩდებიან. აი თქვენი ადგილები. კიდეში დავჯდე, კარგად დავინახავ. ამ გოგოს შეხედე რა კარგი ადგილები შეხვდა, ეთქობა მნიშვნელოვანი ფიგურაა. დიახაც რომ ვარ, ნამდვილად.
לצאת. שם זרה שנתקע לו בית מולרי רומון דגגר צדקה ויצחדה סנדם סייה שגוארי פסמו וכתחבדי קרקיגי הרופנוי זה בבי אחלה חומק זכר אנדי אסך אלי סייה שימו וכתחתה ויתן אנדי מגונה אם יתאמרו מולרי סטיטי אפרי בודה קרקיגי הרופן אין אינפורמציה רעד גידה אך פרסי סוואט אלו מתגן לפתנת את כסר טובת מועדית אסייר הריס וואו, את כאן פרסי דחת? צבא של שורנליס רדקטורי או, עמסה זוגה דויבה שמעליף על התענב דבובה זה באושב זה נשנבת עוזדה תצליס חכמר החם כנת ערב שתן צעמו שתת עוזדה תצליס רומבר שם זוגה זה שגוני אצחרם את תצליס בר נוגע שיני, את כל ניסה ידום לא שם תנדר שבא ז'ורנליסטי קלבי ארץ מנת שכר שיון דעמוד כנן קלבי תגור בנבי דומה לז'ורנליסטי מושאות ז'ורנל פתר עשם חרוסטויס מרת, למה? ז'ורנליסטי את גולים כתכולים שם ידעת פתר את הניסה את השחופתה שדבית מהוגת מסוויסט כאני פרובלמבי סולידה רוביסטויס תתימה תלובה אחלה בינאריס, תברי דירקטורי גם אכסנדה, פנדל ג'יימס טרוט דיילי פניס אקוארלי טרוט דיילי, סוליד מנדה מבל קונצרט זה סטטי סטאצרה מוצא מוצא, הם קונים מסטר טרוט דיילי, אחלה חנגרדה יצוואלה תיאך מרתה לי חצת מיסי בולסית כבר מאיר, אוקיי, אין תיאדי פרידמן, ארגם אותו ועוד וארס ביט ג'וביס קונצרטי דמת שסחם סטטי סטאצרה, ארתה גם מצנסו איצי ג'ובי, אמא זה אגבי לפרקות שם תסקינאו לי תמה אין לכם כמה מג'ירה, רבי השם תשומע דל שזה קונצרט מולוס מינו. אמג'ירה רמורצות של סנה זה ג'ושוע, ג'ושוע, קוליני, קוליני, דלני, גם אובלן, תאי, אק, שם זינדת קפיה. דאו, צ'קרה, שרה, קונצרט יצרבה. לא סיבר תתיקו. הרי הקרגיעת גלבי, אק, את המלא בריג'אס. מהם חולות דית בסוכן תאו שחדאו. אורה צודיה. מי הקדן כאן עדית הנחות כשם מזליה? Ты кому меня пришел предал? Я уже сэра мега дайки слядки. Мия, хэдэн чинет из дана хоча митлия. Мэра пришел предал? У кац рават чем скам спех срато муртхамт? Бодиши. კონი არ მოკონცერტი რომ დაიწყება პატარა სარას კამზე ფეხით დადგება და შენ ზვერაფერს დაინახავ თუ გინდა ადგილს გაგიცვლი მაინც ბალში ვარ შენთან ჰეი აუ შეგიძლია ფეხი გააჩეროთ კარგი ნუწუწუნე ავწუწუნე მიდი რა იცი არტურ აქ წერია რომ ტროტუარის ბიჭები ძირითადად დარბაზის მარჯვენა ნაწილს უმღერიან ხოლმე ასე რომ უკანასკნელად გთავაზობ ადგილების გაცვლას კი როგორ არა სულ აქ ჩუაზე וואו! אה! וואו, גאגי מרג'וס, אל שפגת את מרץ קונצרטי שמדק! היי! פרח הגעתי את מה תנו מציצקני? טרוטואריס מיג'בי, טרוטואריס מיג'בי! חייב סמת, חייב סמת! ג'ושי, ג'ושי, קולן לי, קולן לי, דלן לי! הוא לא דבר קונצרטי, לא נתן לי זו בשביל ההסתרה! კენდი ფრიდმენი, დაცვის ოთახში? ღმერთო, ღმერთო, კენდი ფრიდმენი მე ვარ. მე კენდი ფრიდმენის ადგილზე ვსივარ. მაგრამ ახლა ნამდვილი კენდი ფრიდმენი მოვედა და მიჭერე? საიდან მოიტანე? იქნებ ლატარია მოიგე და იმიტომ გეძახიან, ან იქნებ მანქანის ფარები დაგშანთებული. რა ქნა, როგორ მოვიქცაო, ღმერთო? ჩემს დასაჭერად მოდის? ჩინებს ხელში. ოპერტო, ოპერტო. ჰალო. ნატაშა წავიდა. თუ შეიძლება თქვენთან ერთი საფრთხე მაქვს კეთილი? კედი ფრიდმენი რომ დაბრუნდება თუ შეიძლება ეს საშუალება დაეცით. კონცერტის შემდეგ კულისებში სადილზეა დაპატიჟებული სალაოსთან აღება დააბიწყდა.
უნდა დონებოდა ბატონებო. ბატონი არის ვიდეო.